თავისებურად. რა ფამილარულ ჩაგეკითხები ერთო, ჩაგეკითხები, ჭუბი ატყდა? ბატონო? ჩაგეკითხები, ჭუბი ატყდა? ჩამეკითხე და ატყდა რა. და შენთვის მოხვდა ვინმე გაილახა ვინმე? კი, მოხვდა. და რამე სად მოარტყეს ფეხი? კაცო, მანდ არ შეიძლებოდა კაცო ამორტყმა. მან როგორ შეიძლება ამორტყმა კაცო? ბაბა, მე გეტყვი. მანდ უბრალოდ მანდ მოსულა ამორტყმა. იმიტომ რომ მთელი მსოფლიოს კაი ბიჭებმა აღიარეს, რომ იმ საღამოს ვიყავით ჩვენ მართლი ესე რომ. შენ მომისმინე ბიჭო ერთი, მომისმინე. ბიჭო. ეხლა ბაბა ეხლა ძალიან გთხოვ ბიჭოთი ნუ მომართო, ეს ვსაუბრობ საქართველოს პრეზიდენტს, კონსტიტუციის გარანტს და ასე რომ შეგიძლია ბიჭო დამიძახო ოქტომბრის მერეს. ეს არის და ეს. შენ რა გონია ოქტომბერში რო დარჩე? დარჩე თუ გინდა ოქტომბერში დარჩი. გინდა დარჩე? მაინც ისევ იქნები, ისევ სიცრუეში იცხოვრებ, შენ ვატყობ მე. შენ არ შეიცვლები საერთოდ. ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ ეხლა პრემიერ-მინისტრი რომელიც მოვიდა ხალხის სრულიად უმრავლესობით, სრული მხარდაჭერა რომელიც თქვენ მიიღეთ ოქტომბერში, გამოდის პრემიერ-მინისტრი და სააკაშვილი ცხოვრობს სიცრუეში. აი ეხლა ეს რა არის ეხლა პრემიერ-მინისტრი ეს უნდა გამოდიოდეს და ეხლა მიხედე რა საქმე. შენ როგორ.